სეტყვის წყალდიდობის, ქარიშხლისა და საშემოდგომო ყინვის შემთხვევაში ფერმერებს, რომლებიც მოსავალს ალდაგში დაასხვენ, სტიქიისაგან მიყენებული ზარალი უმოკლეს ვადებში აუნაზღაურდებათ. ალდაგის სადაზღვევო პაკეტით მოსარგებლე ფერმერებს ასევე ეძლევათ შესაძლებლობა დაზღვევის ნახევარი ან 30% გადაიხადონ, დანარჩენს სახელმწიფო დაასუბსიდირებს. რა პირობებს სთავაზობს კომპანია ფერმერებს და რა უპირატესობა აქვს მოსავლის ალდაგში დაზღვევას? მოვისმინოთ ინტერვიუ. გამარჯობა ბატონო ივანე, მადლობა ინტერვიუსთვის. სოფლის მეურნეობის სექტორში საკმაოდ აქტიური პერიოდია და ფერმერებსაც განსაკუთრებით აინტერესებთ, თუ როგორ შეეძლებათ მათ ალდაგის სერვისით სარგებლობა და ამ აგროდაზღვევის მიღება. რა პირობებს თავაზობთ პირველ რიგში, რომ გითხრათ? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ალდაგი არის ერთადერთი სადაზღვევო კომპანია, რომელიც ფერმერებს დაგეხებს და ნაკვეთის დაზიანებიდან და შეფასებიდან ანაზღაურებას უახლოეს დღეების განმავლობაში სთავაზობს. მიმდინარე წელს შემოსული რამდენიმე ასეული ზარალი, მათი უდიდესი ნაწილი 98% და მეტი უკვე შეფასებულია და ზუსტად იმ მიდგომით, ანუ ანაზღაურება შემთხვევა და უდიდეს ნაწილზე უკვე გაცემული იყო. ჩვენ ვართ ერთადერთი სადაზღვევო კომპანია, ალდაგი არის ერთადერთი სადაზღვევო კომპანია, რომელიც ფერმერებს ამ პირობას სთავაზობს, რომ ეს მიდგომა ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად თქვა, ჩვენი დაზღვეულთათვის, იმიტომ რომ როცა დაზიანებულია ფერმერი, როცა მას აქვს გარკვეული ტიპის ზიანი მის ბაღში, სწორედ მაშინ შეიძლება მას ის ფინანსებთან წყობა და ფინანსური რესურსი, რომ მან შეძლოს დარჩენილი მოსავლის გადარჩენა მაინც და მოსავლის მოვლამოყვანის სამუშაოებისთვის დაწეული ხარჯების დაფარვა. რას გულისხმობს ალდაგის სახელმწიფო დაზღვევის პროგრამაში მონაწილეობა და ეს მოუტანს თუ არა ფერმერს დამატებით ბენეფიტებს? 2014 წლიდან სახელმწიფომ გაუშვა სახელმწიფო სუბსიდირებული აგროდაზღვევის პროგრამა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრებით გამოირჩევა, კერძოდ, ანუ სახელმწიფო აფინანსებს დაზღვევის გადასახდელი დაზღვევო პრემიის, ანუ კლიენტის გადასახდელი თანხის 60% ყველა კულტურაზე, ხოლო ვაზის შემთხვევაში 50%. სწორედ ამ განაპირობა სადაზღვევო პროდუქტებზე ცდომა და ის მოცვა ქვეყნის მასშტაბით, რასაც ხელმანდელი აგროდაზღვევა გულისხმობს. სწორედ სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ეს მიდგომა საშუალებას იძლევა, რომ ფერმერებმა გადასახდელი თანხის უდიდესი ნაწილი, ანუ სახელმწიფოს მიერ ფერმერების გადასახდელი თანხის უდიდესი სინაცილი სახელმწიფოს მიერ იქნება გადახდილი და ამავდროულად ალდაგი თავაზობს თავის დაზღვეულებს, ბენეფიციარებს, რომ ფერმერის გადასახდელი წილი თანხა კრედიტბანკის განმარტებით უპროცენტო სესხით ისარგებლოს. ჩვენი მაყურებლისთვის ასევე საინტერესო იქნება, თუ რომელ კულტურებზე და რა პერიოდულობით ვრცელდება დაზღვევა? აბსოლუტურად ყველა კულტურა იზღვევა, რაც საქართველოში წარმოება მეტნაკლები მასშტაბით. და ამ აქვე დავძენდი, რომ ჩვენ ვართ ალდაგი არის ერთადერთი სადაზღვევო კომპანია, რომელმაც 2010 წელს დაიწყო სადაზღვევო პროდუქტებზე მუშაობა. 2011 წელს უკვე შევძელით გაგუშვა აგროდაზღვევის პროდუქტები მთლიანად ამ კახეთის რეგიონში და 2012 წლის კატასტროფული სტიქიის დროს ჩვენ ვიყავით ერთადერთი სადაზღვევო კომპანია, რომელმაც კახეთის 19 ივლისის კატასტროფული სტიქიის შემთხვევაში, მხოლოდ ერთ შემთხვევაზე 3 მილიონამდე ლარი ზარალი აანაზღაურა. ანუ ყველა კულტურას მოვიცავთ, ყველა რეგიონს მოვიცავთ და ჩვენი პორტფელი საკმაოდ, ანუ დიდი მრავალფეროვნებით გამოირჩევა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს იმის რესურსი, რომ ყველა კულტურა აბსოლუტურად რომელიც საქართველოში წარმოება და რომელიც სახელმწიფო პროგრამის ფარგლებშია ჩართული, დავაზღვიოთ. როგორც მივხვდი, სეტყვაზე და ვრცელდება სადაზღვევო პირობები, რასაც ფერმერებს თავაზობთ. სამი უმთავრესი რისკი, ეს არის სეტყვა, ქარიშხალი, წყალდიდობა და სწორედ სეტყვა გვევლინება, ანუ მთლიან საქართველოს კლიმატურ რისკებში იმ რისკად, რომელზეც მოდის ფინანსური დანაკარგების უდიდესი ნაწილი. რა კრიტერიუმების დაკმაყოფილება მოუწევთ ფერმერებს ამ აგროდაზღვევით სარგებლობისთვის და სად შეუძლიათ მათ სადაზღვევო ბარათის აღება? სადაზღვევო კომპანია ალდაგი მაქსიმალურად გამარტივებულ პირობებს თავაზობს ამ ფერმერებს, ანუ იგულისხმება სადაზღვევო პოლისებზე ხელმისაწვდომობა, როგორც დისტანციურ, ისევე ფიზიკურ ნაწილში. ჩვენი რეგიონალური ოფისები განთავსებულია საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში, თითქმის ყველა მუნიციპალიტეტთან გვაქვს ანუ ეს ოფისი, სადაც შეუძლია ფერმერს ეს მივიდეს და შეიძინოს აგროდაზღვევის პოლისი. ორადორი კრიტერიუმებია, ანუ დაასრულოს სახელმწიფო პროგრამის პარტიებში, პირველი რომ მას უნდა ქონდეს მისის ფართობი რეგისტრირებული საჯარო რეესტრში და მეორე თვითონ ფერმერი, ანუ მისის მესაკუთრე რეგისტრირებული უნდა იყოს ფერმერთა და ფერმათა ერთიან ბაზაში. ამასთან შესაძლოა არ ქონდეს რეგისტრირებული ფერმერს ანუ თავის მითის ნაკვეთი, თუმცა ამ შემთხვევაში ალდაგი არასახელმწიფო დაზღვევის საკმაოდ მოქნილ, ეფექტურ და ასე ვთქვათ, კარგ დაფარვებს თავაზობს თავის ფერმერებს და საბედნიეროდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არასახელმწიფო ნაწილი საკმაოდ მზარდია და წინა წლამდე ალდაგში
სულთა რაოდენობა მნიშვნელოვნად ამატებს. ბოლოს რომ გითხრათ, რა სამომავლო გეგმები გაქვთ სოფლის მეურნეობის მიმართულებით? ინტენსიურად მუშაობ სოფლის განვითარების სააგენტოსთან, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან. მიმდინარეობს რამდენიმე მნიშვნელოვან პროექტზე მუშაობა, რომლის სახებაც უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. ასევე ალდაგი, უშუალოდ ალდაგი ამუშავებს სხვადასხვა ტიპის ანუ აგროდაზღვევის პროდუქტებს, მათ შორის მეცხოველეობის დაზღვევის პროდუქტებს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მიმართულებით და ჩვენ ვართ პიონერები და საკმაოდ წარმატებულად უკვე დაწყებული ვართ. სხვითფეხარქოსანი პირუტყვის პოლიციების რეალიზაცია, რომელზეც მოთხოვნა საბედნიეროდ ძალიან მზარდია და ძალიან ისეთი კარგი მაჩვენებლებით გამორჩევა. გამომდინარე აქედან, ყოველი ჩვენი მომხმარებელი დაცულია ფინანსური დანაკარგებისაგან, გარანტირებულია ის იმ დანაკარგების კომპენსირება, რომელსაც იგი მიიღებს დაზღვევის სქემისაგან და სწორედ ეს მიდგომები, ეს გზელვადიანობა განაპირობებს ის სანდოობას და იმ მოთხოვნას ალდაგისადმი, რომელიც წლიდან წლამდე საკმაოდ მზარდია და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კიდევ უფრო გაიზრდება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის და წარმატებებს გისურვებთ მომავალშიც. მადლობა თქვენ. ნახვამდის.